პირველ რიგში ვიტყვი, რომ Erasmus Plus-ის გაცვეთი პროგრამის ფარგლებში ვიმყოფებოდი მაგდებურგის საუნივერსიტეტო კლინიკაში, გერმანიაში. მე ვიყავი 4 განყოფილებაში, ეს იყო გასტროენტეროლოგია, ზოგადი ქირურგია, ნეფროლოგია და ჰემატოლოგია და ონკოლოგია. ანუ თითო განყოფილებაში ვიყავი 2 კვირა. აი მართლა არ მეგონა თუ 2 თვეში ადამიანს შეუძლია ამდენი რამე სწავლა. სხვადასხვა მანიპულაციებს ვესწრებოდი ხოლმე და ასევე მე თვითონაც ვაკეთებდი თავიდან მასწავლეს მაგალითად ასციტის ფუნქცია და პლევრის ფუნქცია და მე შემეძლო ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ მე თვითონაც გამეკეთებინა, ასევე მასწავლეს მაგალითად თირკმლის ბიოპსია, ძვლის ტვინის ფუნქცია და ამასთანავე ლიქვორის ფუნქციაც. შემეძლო მაგალითად რომ ულტრაბგერად დამოუკიდებლად გამომეყენებინა და გადამოღო პაციენტებისათვის. ყოველ დღე ელექტროკარდიოგრამას ვუღებდი ხოლმე პაციენტებს და შემდეგ ექიმებთან ერთად განვიხილავდი. დილით მთავარი ექიმი მოდიოდა ხოლმე და მასთან ერთად დავდიოდით შემოვლებს და შემდეგ ერთად განვიხილავდით ყველა შემთხვევას. ვისწავლეთ ძალიან ბევრი მანიპულაცია, ასევე ზოგად ქირურგიაში ოპერაციებზე შემძლო ასისტირება გამეწია ექიმებისთვის, ნაკერების დადებაშიც ვეხმარებოდი ხოლმე. იქ რაც ვნახე, ყველაზე მეტად მომეწონა ნეფროლოგია. ბოლო განყოფილება იყო და მართლა, აი, მანდ ძალიან ბევრი რაღაც მასწავლეთ.